საქართველოს გამოსავალი არის, ჩემო კარგებო, ძალიან სერიოზული. მთელი საჩხერის რაიონი გადახურა ახლა. გნაყავ საფიცხიანზე რა? ბიჭო, მომისმინე, საფიცხიანზე გნაყავ, ერთი რა ეროვნული ყარ დაიტანეს ეს ერთი. აუ, ჩემი საღები მინახე. აუ, არ იცნობ. ვის მოუყვევ, რას კადრულობ? ბიჭო, რა გაპარაკობ? ბავშვებს ეკარიბე. მოვედით აქ, შეხვედრა გვაქვს დღეს დაგეგმილი. ჩვენმა მანქანებმა რო ჩაიარენ ბავშვებმა, ერთი 30 ბავშვი იყო, დაიწყო ყვირილი მიშა, მიშა. არაფერი ისეთი, ერთადერთი იყო ნათქვამი, რომ ბავშვებმა ნელაო, იმის გულისხმობ, რომ ბავშვები რო დაიწყეს მიშას ყვირილი, დაიწყეს სირბილი ხედა. მანქანა ან რო დატაკებოდა, ან რამე, ამ დროს გამოვარდა ვიღაცას არანორმალური და თქვენ რას ქვიაო ჩვენ ბავშვებსო, ეგრე კადრებთო, ეუნებითო, გადი გვერდზეო და რაღაცა ჩვენ ჩვენობანში ვიმყოფებითო და დაიწყეს პირადი შეურაცხყოფები, გინება გინებაზე.